Arabes structurels sur le bâton d'agriculture pour les projets parlementaires, mais aussi musulmans et tâches migrantes. Je suis processé à me donner tout ce qui est industriel. Madame de Canum de Blema, Natia Otmozat Schramet, Anon Project, Enchis Gram, Sutepchit Mim Dinarov, Tumsat Ziritat Packet, Mharida Uchira, Otmoza Sama, Deputatma, Da Enchis Chris Process, Arestrebodasa Parliament, Umbrable Sobis, Eurigia, Gachet Chilazer, Adgan, Snobilia, Ristromis, Etsin Arm de Gebagaremus, Datsus, Soplis, Meurneobis, Saministrobis, Gaertian, Basasa, Enchis Krepshimon, Natsilova, Armi, Rosa Parliament, Opposition, Drevandel, Rigareches Tomaze, Im Opebodam, Polo, Europolis, Sakartolo, Partidans, Armod Genili, Rosami, Deputatima, Tuque. Datoves sakanom deblo organo opozicia atsxadebs rom proekti aris bundovani da gaugebari aris reformis shedegad ra tanxebi da izogeba martveli gundis tsevrebi ki atsxadebe rom tsvilebebit mtavrobis sakmianoba kidev upro efektiani gaxteba Arceti rizqui ar arts armodgeneri suliat gaugebari ra raudenobis xarji shemtsireba xteba marto is vizito tolme 6 adamianet mtsirdeba biurokratiuli aparati არანა არც ერთ კითხვაზე პრაქტიკულად პასუხი თავრობის წარმომადგენლებს არ გააჩნიათ, რაც თავარია უმრავლესობის წარმომადგენლებს საერთოდ არ სვამენ კითხვებს, რეალურად აი ეს ორი დღის განმავლობაში სამი მოსმენით უნდა თუ დაამტკიცონ ახალი თავრობა. ასევე თავრობის ხელმძღვანელმა არც კი ინება, რომ მოსულიყო პარლამენტში თავად წარმოადგენა ეს ცვლილებები. აქედან გამომდინარე ამ ფარსში მონაწილეობის დიდი აზრი არ არსებობს, ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ვართ წინა. თავრობის სტრუქტურული ცვლილებების მთავარი მიზანი არის ეფექტურობისა და კოორდინაციის გაუმჯობესება და მოძრაობა მცირე მთავრობისკენ. ეს დადებითად აისახება მომავალში ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პროცესზე, ასევე მეტ სივრცეს და შესაძლებლობას მისცემს სამოქალაქო და ბიზნეს სექტორს სერვისების განვითარებისთვის და საკუთარი პოტენციალის რეალიზებისთვის და რაც მთავარია, ქმნის კარგ შესაძლებლობას, რომ მოხდეს შემდგომი ოპტიმიზაცია რესურსების დაზოგვის მიზნით. Კენჭის ყრის დასრულების შემდეგ ჩაინიშნება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც უკვე მესამე მოსმენით განიხილავენ მთავრობის სტრუქტურულ ცვლილებებს და დღესვე რიგ გარეშე ხდომაზე უკვე საბოლოოდ დაამტკიცებენ მთავრობის მიერ წარდგენილ პაკეტს.